გამარჯობათ, მე ამ ვიდეო გაკვეთილით გაჩვენებთ თუ სკრინშოტი როგორ უნდა გამოვიყენოთ. ანუ სკრინშოტი არის, აი, როდესაც ჰეჩატში გავარტყავთ, ის ავტომატიურად სურათს დააგდებს ჩვენთვის სასურველ ადგილას. შეგვიძლია ისეც გავაკეთოთ, მაგრამ მე გასწავლით ჰეჩატში. შეიძლება ისეც სწავლა. პირველ რიგში ამოვარქიოთ გამოწერილი ფაილი. შევიდეთ ფაილში, გავხსნათ სკრინშოტის საინსტალაციო. შემდეგ პირველ რიგში აი აქ წერთ რა გვაწერია კაუნტერში. მაგალითად მაწერია ტრანსკელერა კონფიგი. შემდეგ ჩამოდივართ აქ. აქ უკვე უნდა მივუთითოთ სად გვაქვს კაუნტერი დაინსტალირებული. არანაირი სტრაიქში შესვლა, არანაირი არაფერი. მარტო სად გვაქვს დაინსტალირებული. შემდეგ ეს არის ნებისმიერზე პირველ მორტყმაზე სურათის გადაღება და ესაა მარტო ჰეჩოტზე გადაღება. მე ახლა გაჩვენებ ჰეჩოტზე გადაღება. შემდეგ აქ უნდა მივუთითოთ თუ სად გინდათ ჩავარდეს ჰეჩოტში გარტყმული სურათები. მე მაგალითად მითითებული მაქვს დესკტოპზე და დესკტოპის ერთ-ერთი პაპკა. თქვენც იგივე შეგიძლიათ, სადაც თქვენ გინდათ იქ ჩააკეთებთ. ეს უკვე არის სურათის დონე რა, როგორი იქნება და 100%-იანი. შემდეგ save configuration, ამას უნდა მივცეთ. შემდეგ start. როდესაც start-ს მივცემთ, უნდა შევიდეთ counter-ში და სანამ სერვერზე შევალთ, კონსოლში უნდა ჩავწეროთ აი ეს. Config, აი counter-ში წავთვალოთ. მიცემთ ამას. Enter და შემდეგ უკვე შეხვალთ თქვენთვის სასურველ სერვერზე. ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დამთავრებულია. თუ რამე ვერ გაიგეთ, მობრძანდით საიტზე ссх.gd და დატოვეთ თხოვნები კომენტარების სახით. კარგად ბრძანდებით.